Miriam Odishariya var. Nedir öyle çatı guak? Orisakta. Orisakta ne yaptı? Çatı Me ore nu rüntar bilçin oldu. Ben stolu yönetar, met metarda. Ben şimdi bu da erta tartı. Dav sahtıda tüyüron soplidan sopluyo uvetese çans metkiler. Eskola peri o Rusetis miyer çade buli. Nağme bir o melis mere moyuvanes mokme de var. Kavi marcüet ama uhtiyatı bepsi. Mis mere vegar gayi marcüet. Rai o is. Siteli Hazi. Rusetis politika. Ay magazin bulundu da gadasla. Ağla parakta Kalaşnikov'u yarıp, ağla parakta Makarov'u böyle tavırıl siz kızı. Siyaroğlu Cermeli ya. Demiyor tavırıl tekil, stres falan ayda da cerdit. Şimdi tolka Kruzinski pisatel, Tüşoy Suhunski pisatel. Bere git bir çöpsün zahtı tertman. Şimdi sana perozi dav diyor dedi. Coca-Cola satırsan su an dedi. Amerika'sı gemi konuda. Tabi su böyle biz gemi konuda. Çem tüy sohumu, oğul tüysi, o dağrı adam yani vit. İmgovlenebs, miyetsit reakciya sakmaut strafat. Aris adgilebi, romelic mirchevnia kheli davtseru, imtor kase potrebit emotsiuri natilebi. Mebis mi romshi chven khotsavt chvens shvilebs. Chven khotsavt ahalgazda taobas. Khart adamiani romelic tsendobia. Isi zakhili chventvis vela politikosis sitroaze paseulia. Politika unda sheisvenos chota. იმიტომ რომ იმ თაობას ხელში იარაღი ეჭირა. არსებობს დროსა და სივრცეში რაღაც წერტილი, რომელიც აწყობს აფხაზკაცს და ქართველ ადამიანსაც. სანამ არსებობს რუსეთი, დიპლომატია მაგას უშველის. ეს ვერ ამიფიქრობდა რომ შეიძლება და გერმანიის კედელი დაანგრეულიყო და დამტრეულიყო. იმიტომ როგორც უბედურება ხდება მოულოდნელად, სიხარულით ადამიანებს მოულოდნელად მოდის. უბრალოდ ერთი კითხვა მაწვალებს. ჩემი შვილი დაიღუპა და შემდგერი გადაარჩინა. ადამიანი გადამრჩენელი ფენომენი როგორც ასე. ეს არის უსახელო რაინდები ჩვენი ომების. Bu adam fidoy, vatanı gura. Tamam hadi bakalım. Ne kurdun David? Vallahi varam işte. Kariyat, kendi ne kadar kovuldu? Met asıl. Udru eva dağır guyet. Seyir guyet var. Ayham, udru eva kovuldu. Sirot. Şimdi fişte. Nata mı gecel mi bit? Ve gora kart. Koyulas mı gecel mi bit? Ne gövre bu? Esarit no bili man kanar. Esarit çemi, ko esarit Franz Beckenbauer. Rodi satsviki de tot mu itilisi komaşın. Kari ozda çram met itilisi ada. Rodi satsavcık. Da წავიყვანე, ესე იგი წავი და ისე მსუბუქად. როგორც ბეკენბაუერი თამაშობდა. კი არ დარბოდა, რა დაფრინავდა, რა ცეკვავდა რაღაც ისე. ხოდა შევარქმევში ფრანც ბეკენბაუერი და მერე გავიგე რომ ბეკენბაუერს კიდე უქონდა რომ კაიზერ ფრანც ბეკენბაუერი კიდე დავამატე და ახლა ეს არის კაიზერ ფრანც ბეკენბაუერ. ხშირად მიწევთ ზიარული ისე. Ki ახლა ნუ აქიდან როგორ კვირაში ერთჯერ ორჯერ თბილისში მიწევს კი. ხოლო ერთი წელია უკვე აქ. ერთი წელი და სამი თვე. ვერ მოვასარი და ვერ ის რაღაცები საფეხურები გვინდო და გაგვეკეთებინა ეგ არის ტერასა. აი ეს კიდე რა მოპირკეთება ეს არ არის, მაგრამ შემდეგ როდესაც მოგზანდებით უკვე ტელეკამერების გარეშე და ლიტერატურაზე ვისაუბრეთ. А დღესაც მოგვიწევს ლიტერატურაზე, ვერ გავექცევით მაგ ამბავს. კი, დღესაც ვისაუბრეთ. ლიტერატურის ძალაზეც და იმაზეც როგორ შეიძლება რომ რაღაც რაღაცები შეაკავოს. რომელსაც ჯერ ვერ აკავებს რას ვიზავთ, მაგრამ იქნება აღწეროს მაინც ისე სათანადოდ როგორც საჭიროა, ხო? ხო, არა, ეგრეც იქნება, ის სვანაირად იმახსოვრებს ლიტერატურა, მაინც სვანაირად ჟურნალისტიკა ცოტა სვანაირად. თუ რამე დაწერა მწერალმა, თქვაც და პოსტკონფლიქტის შემდეგ, რომელსაც აქაც კითხულობენ და იქაც კითხულობენ, ანუ ეს უკვე ლიტერატურული ხიდია ეს ნაწარმოები, ანუ ეს ხიდი არის უკვე ურთიერთობის იმ ხალხებს შორის, რომელთა შორის დღესაც კონფრონტაცია არის, ეცეთ ადამიანები ვერ პოულობენ ჯერჯერობით საერთოს და იმ ფორმულას, რომელსაც ქვია რაღაც აი მშვიდობის დამყარება და დიდხანს ვერ ვიპოვით ალბათ 250 ცხელი წერტილი. Მაგრამ ლიტერატურას აქვს თავისი რაღაც განსაკუთრებული წვლილი. ამაში მაგრამ ამას სახში ვისაუბრებ. აუცილებლად. სახში რო არ გამოვიდე. მე ხედავ უსაყვარლესს უკან. ციცო.
Ლომა ისა მეშობლებით. უკაცრავად. და ისე მადლობა მას პინგლობისთვის. ეს არის ზევნილი რომელიც დარჩა წემსებმა. ეთქობა ვერ აჭამეს კარგად აქ საქარავნე გზებია და აი მიყავთ ისა ფარა მაღლა ფაში ძირითად კახეთიდან. ხო და ერთ-ერთი მას ფარას ჩამოყვა მე უკვე გაზაფხულზე არა ზამთარი იწყებოდა ნოემბრის და ნოემბერში. ხო და ძალა გამოეცალა და დაცემულა აქა. აი იმ დროს დაემთხვა როდესაც მე უკვე აქ დავსახდი და ვთქვი რომ სოფლიდან სოფლიო უგეთესად ჩანს მეთქი რომ ვთქვი. ეგრეა მართლა? მე მგონი ეგრეა. ერთად დასახლდით ანუ აქ ეგრე გამოდი. მე მომადგა გამხდარი მოთხარი. ეხლა გამხდარი არაფერი აღარ უჩანს. შენ დევნილი ხარ მეოთხე. შენ სტოლვილი ხარ მეც მეოთხე და მოდი იყვიოთ ერთად მეთქი და ამის შემდეგ უკვე ერთად ავართ. როგორ აქ სახე დასერილი? ხო, აი ეს გლებთან აბძოლიც არის და მე ქუჩაში ზაღლებთანაც ხონდა ამას. ძალიან დიდი წინააღმდეგობა ეთყობა აქ, აი ლუკმაპურისთვის, აი. და ანუ ეს ადამიანის მეგობარია და გავს კიდეც ადამიანს ყველაფერში და ამ ომებშიც გავს და მასაც თავისი ომები აქვს. აგრესიული არ არის ხო ეთყობა, მშვიდად შეხვდა. აგრესიული არ არის, ხო თქვენ მოეწონეთ. აქ რა ხდება? მეგობრები როცა მოდიან, აქ ხდებით საუბრობთ, ანთებ ბუხარს, პატარა სახლია, მე მიყვარს პატარა სახლი. ყუდროა ძალიან. ყუდროა ხო. ხელის გაწვდაზე გაქვთ ყველაფერი ისე. ხო და აქ ავარ თხოვნე და ერთ-ერთი ისეთ ადგილია საჩვენ. საუბრობ და სხვა შეიძლება აფხაზები რამდენიმე აქ მოსულა ჩემთან და ჯერ კიდევ აი ასეთ ფილმში არ უნახავთ, რომ ისე ცოტა გავალამაზეთ. თაგონებას რო ეძახიან ხოლმე ავტორები. მართლა მოაქვს ადგილებს ეგ შეთაგონება? არ ვიცი მე მუზები არსებობენ თუ არა, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული, არ ვიცი ნებაწერისკენ. მე თავიდან ლექსებს ვწერდი. გავლენა მქონდა სულ გალაქტიონ ტაბიძის სკოლაში, რომ წავიკითხე გალაქტიონ, მის ხეობაში ვიყავი და სოხუმაძლებდა ამის საშუალებას, ეს ზღვა მიგ დავიბადე გავიზარდე. მას აქვს ნუ ისეთი მცენარეები, რომელიც სხვაგან მხოლოდ სასათბურე პირობებში თუ ძლებს და ქუჩაში პირდაპირ მიდიხარ, მექსიკური აგავა, საოცარი რაღაცებია ისეთი, რომ რაღაც ძალიან გამშვიდებს. ომი რაც დაატყდა ამ ქალაქს, საშინელი სახე ქონდა ომს, რატომ? იმიტომ რომ ესეთი მშვენიერი ფონი, როგორც სოხუმი, ამისი ლურჯი ზღვა, ისი მწვანე, აი ფერები, ფერადოვნება საოცარი, აი იმ დროს ურჩხულია, მონსტრივით შემოვარდა ის ჩვენ ცხოვრებაში. გაფერმკრთალდა ეგ ფერები თქვენს მახსოვრობაში? მახსოვრობაში არა, მაგრამ მე წლები რო გავიდა, ну, გადაურჩი სიკტილს, რაღაც ოპერაცია გამიკეთეს, ხო და ჩემი მეგობრები ჩამოვიდნენ, აფხაზი მეგობრები, თუმცა მე უკვე მანამდე შეხვედრებზე კი ვიცი, ხშირი ხონდა აფხაზებთან და მეოთხარი მამა ჩემი მესიზმრება და ომამდე ერთ წელი ადრე გარდაიცვალა და წამოწავიდეთ სოხუმში. დაგზავლულია სოხუმში? სოხუმში დაგზავლული, კი. და წავედ მაშინ პირველად ჩავედ ჩემს ქალაქში და გაფერმთალებული, ძალიან ძინეა, როცა შედიხარ შენს ქალაქში წლების შემდეგ, უყურებდი რომ ეს ქალაქია ჩემი, მაგრამ თანაც არ არის, იმიტომ რომ აი გაცრეცილივით იყო. გავდა ეხაც ნაომარ კაცს, გადაურჩა ომს, რომელიც დაჭრილია, ცხედრებ ნანახი და სისხლ დაღვრილი ქალაქი იყო. ეს უკვე სხვა ქალაქი იყო. ჩემთვის სოხუმი ყოველთვის იყო და არის ადამიანივით. წინათ უფრო ქალს მახსენებდა ომამდე. და 2004-ში როგორი გეჩვენა? დაჭრილი კაცი არის და ესე შემხვდა და რა თქმა უნდა, ეგ ჩემი მეგობრებიც ნახე, ბერეგის ბიჭებს უძახდით ერთმანეთს, სანაპიროზე დავდიოდით კინოთეატრ აფსნიდან თითქმის დიოსკურია რესტორნამდე, სანაპიროს რო გაუყვებოდით, ლაპარაკს საუბარ მე მოუბრუნდებოდით, მე ისევ, ნუ ძალიან ბევრ დავდიოდით და ყველა ერთმანეთს იცნობდა. ყველა უნგურებ, რას გამოიკეცით თბილისიდან ყველაზე მეტად? მინდა უფრო მეტი ვნახო და მეტი რომ ნახო, აი ხმაური მიშლის ხელს. აი ზუსტად ერთ წელი და სამ თვის წინ ჩვენ გავდა ძაღლი ისეთი, რომ ძაღლად შემოვიდა ჩვენთან, მაგრამ რო წავიდა დავკტოვა როგორც ადამიანმა ოჯახის წევრმა და დავასაფლავეთ აქ. ხო და მე გადმოვედი მეც, რაღაც განწყობაც ისეთი მქონდა, რომ მოდი ახლა დრო მოვიდა, რომ განმარტოვდე. აი იმ დროს რაღაც ფოტო მივიდა ფეისბუქით და უცნობი ადამიანი მეკითხებოდა, აი ეს არის ოდიშარია გვარად, მირიანი ქვია. რა ვინმე ხوار არის თქვენი?
ვიცანი ბიძა ჩემი იყო. მისი სახელით მე მქვია პასპორტით მირიან ოდიშარია ვარ. მართლა მეგრელებს ასე გვაქვს ორი სახელი. ორი სახელი აუცილებლია და მეორე, ნუ როდესაც გიცნობენ. ხედავ რომ ჩემთვის უცნობი სურათია და ფოტო დაგჭა მისი მხოლოდ აი რაღაც კაბინეტში გადაღებული. ეგ იყო პოლკოვნიკი ომი რომ დაიწყო. აი სმოლენსკში იკარგება მისი კვალი 41 წლის აგვისტოში. თან იყო კომისარი. ხო და ვიღაც გერმანელ ექიმს, რომელსაც აპარატი ჰქონდა, გერმანელ სკოლას ჰქონდა აპარატი, გადაუღია დაკითხვის შემდეგ, ჩავარდნენ და ტყვეთ დაჭრილი. წერდნენ რომ ის დასაფლავებულია სმოლენსკში. და დახვრიტეს ადგილზე. ხო და წიგნში დაუბეჭდავთ მერე, ფოტოები გამოვიდა მთლიანად, ალბომი 5 კილოგრამიანი წიგნია გამოვიდა ინგლისში. ამის შემდეგ დაიწყო კოლევა, გამოვარდა მეორე ვერსია. გამოჩნდა ერთი კაცი, რომელმაც თქვა, არა, ის დაჭრილი იყო, არ დაუხრეტიათ, ის აღმოჩნდა შტალაგი, შტალაგერგერი საკონცენტრაცია. ხო, პოლონეთში, მერე გერმანიაში გადაყვანა და ახლა ვეძიებ მის კვალს. ხო და მაინტერესებს თვითონ აი სულ ომებზე რო წერ. ამაზე წერთ ხა ეს. ეხლა ამაზე წერ ხო? აი ხო მუშაობ ამაზე, იმიტომ რომ გამოდის გამოძიების პროცესში. ხო, რაღაც ესეთი და მინდოდა ჩასვლა იმ ადგილებში, ყველგან იმ პოლონეთში, გერმანიაში და იქ რთული იყო, მაგრამ რუსეთში წერტილიცინ ეხლა ხომ წარმოგიდგენიათ რა ხდება. რომ არაფერი არ არის მყარი და ეხლა მამაჩემი ძველი ოფიცერი რომ ნაომარი კაცი რომ გაცოცხდეს და რომ გაიგოს რომ რუსეთი უტევს კიევს, გერმანელები ეხმარებიან, ევროპა ეხმარება უკრაინელებს და რაღაც, ნუ ამას ვერ ისაო. ვერ დაიჯერებს ამას ყველაფერს, და რომ არაფერი არ არის, არის და რა არის თვითონ ომი და მშვიდობა რაღაც, ეხლა მეტი ჩაფიქრების დროც არის ჩემთვისაც და ძალიან მინდა რომ ეს ორი მასიური იდეოლოგია რომ შეჭიდა ერთმანეთს აქეთ. ფაშიზმი აქეთ კომუნიზმის იდეებით, ხო? ხო და ადამიანები ვინები არიან? აი ადამიანები როგორები არიან? ბიძა ჩემი რომ დაბადებულიყო თქვათ და ფრანკფურტის სიახლოვეს, ზუსტად იმ დროს, ზუსტად იმ დღეს და ჰიტლერის დროს რომ აღმოჩენილიყო, ალბათ ის იქნებოდა რაღაც ობერშტურმან, რაღაც ფიურერი თუ რაღაც იქნებოდა. აქ დაბადებულები სხვა იდეოლოგიის, სხვა წნეხის, სხვა რაღაც რეჟიმის, დისციპლინის ქვეშ იქაურებიც და რა არის ცხოვრება კაცისა, როდესაც შენ ასეთ სამყაროში ცხოვრობ, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენ დიდი ხანია უკვე, რაც ადამიანი გაშდა, პირველად დაიწყო რა, პირველი იარაღი ჯოხი აიღო თუ ქვით გააკეთა ქვის ნაჯახი, მერე სულ ომობს. ჯერჯერობით უნდა გამოვიდეს ამ ეპოქიდან თუ პერიოდიდან და გადავიდეს სხვა ეპოქაში ადამიანი და აი ამის ამაზე ფიქრობს. რთული ფიქრია. კი, აი რაღაც მინდა აქედან სოფლიდან სოფლი უფრო დავინახო და სოფლიო ომი, რომელიც საშინელება იყო, ყველაზე საშინელი ეგ იყო მეორე სოფლიო. და აი ახლა მე მგონი რაღაც ძალიან ცოტა უკლია. ძალიან ცუდი ამბებია, ხო, წარმოუდგენელი ამბებია, ხამდენიცა ჩავრთე და კიევის დაბომბვა, ინგრევა, ყველაფერი და საშინელებას აკეთებს სიტუაცია. ყველანაირ ზღვარს გადავიდო. წერა და ფიქრი ესე იგი. კი, ახლა არის რაღაც შეჯამებაც მაქვს. კიდევ მომავლის რაღაცები მაქვს განძრახული, დაგეგმილი. ბატონ გურამ, თქვენ სოხუმში დაბადებული, გაზრდილი, იქ განათლება მიღებული ადამიანი და იქაური ჰაერით და ცხოვრებით ნაკვები ადამიანი. როდის მიხვდით, რომ რაღაც კონფლიქტი მწიფდებოდა? ო, აი როგორ იყო, მთელი ჩემი ბავშვობის გამლობაში რაღაც 10 წელი გაივლი და 10 წლის შუალედით რაღაც იყო მოთხოვნები. კი, მაგრამ არავის არ მოსულია აზრად, რომ მე შეიძლება კონფლიქტში გადაიზარდოს. თქვათ, მეორე მხარეს ჰქონდა, აფხაზურ მხარეს, ქართულ მხარესაც ჰქონდა მერე მოთხოვნები და მერე ჩერდებოდა ეგ ამბები. რა მოთხოვნები იყო დაახლოებით? ბოლოს უფრო იყო ეგეთი, რომ აი უნივერსიტეტის გახსნასთან დაკავშირებით, რომ ტელევიზია ქონოდა აფხაზეთს. რა ხდებოდა იცი, და თუ აი ვერ გაგება არ ცოდნა თვითონ ამ კუთხის, ამ ხალხის. მრავალეროვნულია სოხუმი, ძველა დიოსკურია, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში ერთ-ერთი აღწერელი წერს, რომ 70 ენაზე გაიგებ დიოსკურიაში საუბარს და ტრადიციულად დარჩა მერე საბჭოთა პერიოდშიც დარჩა მრავალეროვნული და ყველას თავისი რაღაც არის ცოდნა ბევრმა. ხო, როგორ შეიძლება ამ ხალხთან საუბარი, როგორ ველაპარაკოთ, რა უნდა გავაკეთოთ, რა ნაბიჯებით უნდა ვიაროთ? ჩვენ ცხოვრობდით საბჭოთა კავშირში. ის ქვეყანა წავიდა
მაგრამ დღესაც მისი ინერცია იგრძნობა. თუნდაც აი კონფლიქტს რომ ვაყურადებთ ახლა აი რუსეთი უკრაინა, ხო? იქაც არის რომ ესეთი ილუზია რომ ძალისმიერი მეთოდით შენ შეგიძლია მართო და შენ უნდა მართო ქვეყანა. ის კი არა რომ არის კიდევ სხვა გზა. რაღაცნაირად ჩვენ ყოველთვის ვასწორებდით ამ სიტუაციას თვითონ ადამიანები, თვითონ აი ჩვენს ურთიერთობებში ჩვენ გავემარჯვეთ ამ ურთიერთობებში რაღაც პერიოდის განმავლობაში, მაგრამ შენ რის მერე ვეღარ გამოიმარჯვეთ? აი რა იყო ის წითელი ხაზი? ხო, რა თქმა უნდა, ეს უკვე 90-იანი წლების ბოლო, იშლება საბჭოთა კავშირი, მოდის ეროვნული მოძრაობა უკვე მთელ სამ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ძალიან მძაფრდება ვითარება, ძალიან მძაფრდება სიტუაცია და ადამიანთა ურთიერთობებშიც კიდევ აი ღირსების შემლახველი, ღირსების გარდა კიდევ რაღაც დაუნდობლობა მიიჩინა თავი და ილუზიებმა, ვთქვათ. იყო მიტინგი, თქვა და ჩვენთან, ან ქართული მხარე ატარებდა სოხუმში მიტინგს და ამბობდნენ, რომ ჩვენ შვეიცარიასავით ვიქნებით. რადიკალური ძალები იყო როგორც ფარეს, ისე მეორე მხარეს და კიდევ პლუს ამას, რა თქმა უნდა, ეს უკვე ვრცელი თემა, მაგრამ რუსეთის პოლიტიკა. აი მაგაზე მინდოდა გადასვლა. გასაგებია, რომ ჩვენ ვიცით დანამდვილებით, მაგრამ ეცოდნა მაინც ზედაპირულია, რომ ეს ყველაფერი იყო რუსეთის მიერ ჩადებული ნაღმები, რომელიც მერე მოიყვანეს მოქმედებაში. როგორ გაამწვავეს ბოლომდე კონფლიქტი, ისე რომ დღეს ვართ ისე როგორც ვართ? მას თავის უზარმაზარი სოდვა აქვს, რომელიც ბევრს სახელმწიფოს ეყოფა, მაგრამ აქ იყო კიდევ ჩვენი ქართული თავისაც დამატებული და აფხაზურიც. თვითონ ამის ანალიზი ძალიან რთულია. აი ჩემთვის რთულია, რომ ბევრი ვიკითხე და თვითონ იქ ვიყავი და ეს, იმიტომ რომ ადამიანებში ჩვენ სტერეოტიპების ოკეანეში ტივტივებთ. სტერეოტიპების გამო არის რომ მაგალითად წერ ძალიან ნიჭიერი კაცი და ამბობს რომ ეს იყო ქართულ აფხაზური კონფლიქტი. მეორე წერს რომ ეს იყო ქართულ რუსული კონფლიქტი. არის ასეთი მიმართულება, რომ არა, ეს იყო ამერიკა რუსეთის კონფლიქტი. სახელი სხვადასხვანაირი აქვს. ჩვენ არ გაგვიანალიზებია ეს პერიოდი. აი იმ დონეზე, ძალიან დიდ დონეზე, სახელმწიფო დონეზე, იმიტომ რომ ის ადამიანები, ნუ ცხოვრობენ ჯერ კიდევ, ვისაც ას თუ ისე რაღაც წვლილი ჯალებში, ციტლებში მიუძღვის ამ ამბავში. ან თუნდაც აი რომ ხა სპექტაკლზე მუშაობდი დიდი მაესტრო თემურ ჩხეიძე და მე და ზვარომელი ჩორია და დავწერე და იქ გმირი ამბობს, ხა გმირებს ვათქმენინე თავისი და სათქმელი და იქ ამბობს რომ აი თქვენ რომ თბილისში ესროლეთ ერთმანეთს აფხაზი მერეონება მეგობარი ბავშვობის ქართველ მეგობარს და ნიჩი უყვარს ძალიან და დაშორდნენ კიდევ ისინი აი ასე თბილად ერთმანეთს, მაგრამ მოხდა მათ შორის ომი ჩადგა. თქვენ რომ თბილისში ესროლეთ ერთმანეთს, აი ზუსტად მაშინ გაიპო საქართველო. აი მაშინ უკვე ჩვენ გვაჩვენეს ტელევიზიით, თუ როგორ არ ზოგავდით ერთმანეთს, თუ როგორ იწვის მთავრობის სახლი, თუ როგორ იწვის სასტუმრო, თბილისის ცენტრი, შუაგული, ასე შემდეგ. მას თავისი ბრალდებები აქვს. ხო და მაშინ ჩვენ არ გაგახსენდით და ამიტომ ჩვენ შეგვეშინდა და კრეფტით თანხას იარაღი რო შეგვეძინა, ჩვენ გვითხრეს რომ აი ხო ხედავთ როგორ იქცევიან ისინი. სხვაგან არ მომხდარა ეს, თქვა და სხვა რესპუბლიკაში იყო რუსეთს ყველგან ჰქონდა ეს, თქვა ჩაფიქრებული ან სურვილი ჰქონდა. ყოველ შემთხვევაში ყოფილი, მაგრამ სხვა არესროლეს. თქვენ რატომ ესროლეთ? მანე თქვენ თავსაც კითხეთ. ქართველი მას თავისას ეუბნება, თავის სათქმელი აქვს, რომ თქვენს აყევით ილუზიებს, თქვენ მიგაჩნდათ, რომ დამოუკიდებლობას რომ მიიღებთ, თქვენ თავყოლაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ შვეიცარია, როგორც ასეთი, იქაც ჟღერდა, რომ ჩვენ ვიცხოვრებთ ისე როგორც შვეიცარიაში და ვიქნებით თეთრი მერსედესებით. იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არ მიაჩნდათ ეს, როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს, მაგრამ იყო გამძაფრებული პერიოდი. ყველაფერი უნდა გაკეთებულიყო იმისათვის, რომ ისევ სიტყვას აეღო თავის პირველობა და არა იარაღს. იმიტომ რომ როდესაც იარაღი ამუშავდა, უკვე ეს დალაპარაკდა კალაშნიკოვი, დალაპარაკდა მაკაროვი. როდესაც დაიღუპება ერთი ადამიანი, მას უკვე ჩაჭურათ მოზდეს შურიზიება, მოზდეს მეორე, მესამე, მეოთხე და მერე უკვე იღურება სისხლი და იქნებ ძალიან, იქნებია ცუდი შედარება ამ ძიმე, რომ მერე დაღურელ სისხლზე სიარული ძნელია ერთმანეთისკენ და დაღურელ სისხლზე ძალიან ძნელია ჩვენ
ამის შემდეგ გავუგოთ ერთმანეთს და ეს ისეთი მაგრამ შესაძლებელია? შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა შესაძლებელია, იმიტომ რომ მე შევისწავლე ასე ისე კონფლიქტები და ბევრი ვიხეტიალე, ახლა ვიყავი ჩრდილო კავკასიაშიც, ვიყავი ყარაბაღშიც, ვიყავი აზერბაიჯანშიც, სომხეთში ჩავედი, ცხინვალში, სოხუმში, ომის შემდეგ ჩავედი და ყველგან შევხვდი ადამიანებს. აფხაზეთს ისტორიაში და იგივე სამხრეთ ოსეთში ბევრი ისეთ შემთხვევა გვაქვს, როდესაც ადამიანებმა ერთმანეთი გადაარჩინეს. ომს ყავს თავისი მკვლელები და ავკაცები. Და როგორც წესი, ამ ავკაცებზე ბევრს ვლაპარაკობ ჩვენ და მათზე საუბარს არავინ არ ერიდება. მაგრამ ჩემი წიგნი რო გამოვიდა სოხუმში დაბრუნება, ჩვენთან მოდიოდა ხალხი. წაიგითხეს და მეუბნებოდი, იცი რა, აფხაზმა გადამარჩინა. აი ესე მოხდა, მაგრამ მე ძალიან მთხოვ რომ მისი სახელი და გვარი არ ახსენო მან, თორემ პრობლემები შეექმნება, რომ შემტერი გადაარჩინე. ანალოგიურად მე როცა ჩავედი პირველად აფხაზეთში, მოვიდნენ ჩემთან ადამიანები და მითხრეს, იცი რა, მე ქართველმა გადამარჩინა, აი სახელი და გვარი მისი ესა, მაგრამ რა ვიცი, ახლა შენ არ თქვა მაინც, რომ დაწერო არსა, რატომ? იმიტომ რომ შეიძლება ქართველებმა ვარ მიიღონ და თქვა რომ როგორ შე ჩვენი მტერი გადაარჩინე, ჩემი შვილი დაიღუპა იქ და შენ მტერი გადაარჩინე. როგორ შე ასე ადამიანი გადამრჩენელი ფენომენი როგორც ასე, ეს არის უსახელო რაინდები ჩვენი ომების, რომლის სახელი და გვარი არ და ახსენო. მე მიმაჩნია რომ მწერლის და საერთოდ ლიტერატურის ერთ-ერთი ფუნქცია არის ყველაზე მძიმე დროს ხარ შემოდგის შენს კითხვას. კი არ მოატყუო ის, ძალიან გულწრფელად ელაპარაკო. რა მოხდა, როგორ მოხდა, პოლიტიკურად ძნელია ჩემთვის ამის ანალიზი. ვამბობ და არც იყო არასოდეს ჩემი ინტერესი და არც არასოდეს არ მიდია მონაწილეობა პოლიტიკურ მოლაპარაკებებში, იმიტომ რომ ერთი მხარე იტყოდა 2x2=4-ია და მეორე 3x3=9 არის და არ გამოდიოდა. სახალხო დიპლომატი თქვი ბატონო. ფილოლოგია ისტორიის ფაკულტეტი გაქვს? ფილოლოგია ისტორია დავამთავრე კი სოხუმში. პედაგოგიური და მე ერთ წელი შემდეგ თუ ორი წელი შემდეგ ის გახდა უნივერსიტეტი. ლეპტოპზე როდის გადახვედით? საბჭო ბანკანაც იყენებდით თავის დროს? საბჭო დროს კი მიადვილდება, მაგრამ არის ტექსტები, რომელსაც ხელი წერ ახლაც. არის ადგილები, რომელიც მირჩევნია ხელი დავწერო, იმიტომ რომ განსაკუთრებით ემოციური ნაწილები. ემოციური და მე რაღაცას მივახატავ ხოლმე, მე დავდებ, მე მეორეჯერ გადავხაზავ, ჩავასწორებ რაღაცა და მე ეს მეხმარება. მაგრამ ჩემ წიგნებს რო გადავხედე ახლა, ხო, რაცები არ მომეწონა დიდი ხანი არ გადამიხედავს და აწი არ მინდა ისეთ რაღაც შეცდომები დავუშვა, რაც მიმაჩნია რომ შეცდომაა, მაგრამ ჩასწორებას აზრი არ აქვს, დაიწერა ისე ისე არის. მესმის, კი. მინახატებს როგორა? გალაქტიონ როგორც უკეთებ და ისე უკეთებს? რაღაც რაღაცებს, კი, კი, ხანის ხარ. გაქრამე რომ ნახო. როგორ ხდება ეგ ამბავი? აი ახლა გამოვა ჩემი სალამია. ეს არის ლიტერატურული საფარი. ხოდა ეს იყო ჩემი ერთადერთი პროზაული ნაწარმო, რომელიც სოხუმში გამოვეცი. ეს მე გავაფორმე, მე შეიძლება. აი როგორი სახით შემოგრჩა უკვე. ხოდა ვისაც აკითხული ქონდა, მე მეუბნებოდი რომ აი რატო არ დაბეშნავ ისევ თავიდან? იქ ხევს რაღაც ჩარჩა ეს სალამი. ჩემ გულს სალომე ქვია და ამიტომ არის ქვეყანა ერთი, რომელსაც სალამია შევარქვი. ესე იგი მეფეს რაღაც გაბრაზდა რაღაც ზღვაზე და გალავანი შემოავლო ამ სახელმწიფოს. ვიღაცას ისტორიაში მართლა გაუკეთებია ისტორიულ ხალხს სხვა არ ენახა. სხვა არ ენახა და ამიტომ აი მეფე ესე იგი გალავანი შემოავლო და აი ასე ყავს ხალხი და ერთი დღე აქვს წელიწადში, როდესაც ეს ჭიშკარი იღება და სხვის ნახვის უფლება აქვს ხალხს. გადიან ზღვაზე, ის ხო საბჭოთა კავშირი და საბჭოთა კავშირის ეს ჩავდები მაშინ მთელი, მაგრამ ციგნი რატო გამოვიდა, იმიტომ რედაქტორი ვიყავი და აი ცენზორებმა, რადგან მე რედაქტორი ვიყავი, ესე იგი სერიოზული კაცია და ეს როგორ ჩადებდა სხვას და რადგან ზღაპარია, ესე გამოსცეს. თბილისში მე არ გამოსცეს, ხო თბილისში ვერ გამოსცეს. ეს არის 88-ში, ხო, გამოსცეს. ხო, უკვე პერესტროიკა და უკვე რაღაც უკვე, მაგრამ ძრებოდა. ის მაინც მუშაობდა. მე ამისთან რაღაცები გავაკეთე, ილუსტრაციები ამასთან ერთად იბეჭდება ახლა ეს ზღაპარი. აჰა, შვენიერი. ნახე რა გარგია. თქვენ როგორც მწერალმა იმ მოვლენებს მიეცით რეაქცია საკმაოდ სწრაფად. ჯერ იყო დევნილების უღელტეხილი, მალევე 94 წელს იმავე წელს გამოიცა. იმავე წელს. შემდეგ იყო სოხუმში დაბრუნება.
არის თუ არა ერთი წელი, არასრული წელი, მათ შორის საკმარისი იმისთვის, რომ მწერალმა რაღაცნაირად დაიმშვიდოს ეს ხელიგული და ისე მისცეს რეაქცია. მე დამემართა მაშინ რაღაც, აი გითხარი თუ ადრე ლექსებს წერდი და ის სამყარო მე როცაც ვნახე როგორ იწოდა, თქვა სასტუმრო რიცა, ნუ ლამაზესი შენობები სოხუმის კინოთეატრი იყო მან. აი ეს მცენარები როგორ იწვის და ზღვაზე როგორ ტივტივებს ადამიანის სხეული. ამან გადაატრიალა რა თქმა უნდა და ჩემი ცხოვრებაც და სულ სხვა ცხოვრება დაიწყო მის შემდეგ ჩემთვის. და ის ლამაზი სამყარო, რასაც კარნახობდა ჩემი ქალაქი, რომ მე მეწერა ლექსები და მეხმარებოდა, მე ვიყავი ძალიან მშვიდა და ყველაზე დიდი სიყვარულით მიყვარდა აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ნუ შეიცვალა ის და აღმოჩნდა უღელტეხილზე, რომელიც არის აი თითქოს ბიბლიის რომელიღაც, ესე იგი ფურცლებზე მოაბიჯებს შენა და მთელი ეს ხალხი მოედინება დიდიან პატარიანად, რაღაცა და თქვი რომ აი თუ მე გადაურჩი ხლა მოღელტეხილ ცოცხალი ბევრი მკვდარი ნახე გზა და გზა. რამდენიმე ასეული ადამიანი დაიწვა. რამდენიმე ასეული გარდაიცვალა და ზოგიერთი კიდევ ასაფლავეს, მაგრამ მერე დრო რო გავიდა და მობრუნდნენ, საფლავები ვერ იპოვეს. აი ეს უღელტეხილი აღმოჩნდა ჩემთვის ძალიან ძიმ, მაგრამ უნდა მეწერა. მე დეპრესია რო დამმართა მეთქი, აი ამ წერამ რომ თითქოს ვიღაც კარნახობდა, უნდა დაწერო ეგ. და მოგვიანებით როდესაც აფხაზე წაიკითხეს ეგ წიგნი, ერთ-ერთ შეხვედრაზე, ერთ-ერთ პირველ შეხვედრაზე როდესაც მოხვდი მათთან, ერთი ჩემი ნაცნობი ქალი, ახალგაზრდა ქალი ბატონ გამოიქცა და ჟურნალისტი. და აფხაზი. ჩამეხვე და მითხრა, ეს რა დღე გინახავთ უღელტეხილზე? მე ტიროდი, ამას რო კითხულობდი, მე ტიროდი და მეც გაცეცხლებული ვიყავი, მეც სხვანაირი ვიყავი, მეც ავიღე ალესილი ბევრის მიმართ, მაგრამ ჩემ თვალწინ და ტექსტებს ეტყობოდა, როგორ ფიქრობთ? ეს სიბრაზე, ეს სიფიცხე, აი მაგალითად დევნილთა უღელტეხილს დღეს სხვანაირად დაწერდით? დღეს ალბათ ვერ დავწერდი ისე, როგორც იყო. მე რატომღაც მგონია მე თვითონ ამასინად გადავიკითხე დევნილთა უღელტეხილი და რაღაცნაირად იმ პერიოდის დროის თითქოს სისხლივით გადამესხა ის პერიოდი, იგივე ის მქონდა ემოცია და ვინც გაიარა, გადაიარა უღელტეხილზე, ის ყველა მეუბნება რომ რო ვკითხულობთ, ასე მგონიაო ჩვენ უღელტეხილზე გადავდივართ ისეო. და არა, ეთყობა ის იმ დროს უნდა დამეწერა და ბევრი მეუბნება მე რომ აი კარგია რომ ესე დაწერე, თორე სხვანაირად მე უკვე შენ ლიტერატურულ ნაწარმოებს უფრო დახვეწდი და უფრო ლიტერატურული ნაწარმოები გვექნებოდა და ეს ხელგულზე დაწერილი მაინც სხვა არის. და ფაქტობრივად მე დევნილთა უღელტეხილი შევიდა სოხუმში დაბრუნებაში და სოხუმში დაბრუნებაც ასე არის დაწერილი. ყველა ამბობს რომ მაინც მიუხედავად ყველაფრისა რომ ეს გურამიო ისე წერს რომ მაინცო არა აქვს ის გაბრაზება და რამ ჩამიქრო იცით? ჩემ თვალწინ იყო გაზრდილი ერთი ბიჭი, თენგო ვადაქარია. ის დარჩა ქალაქში, როდესაც უკვე ჩვენ დავტოვეთ ქალაქი და მას ყავდა მეზობლად ვოვა. მთელი ომის განმავლობაში თენგო ეხმარებოდა მას, მოკონდა პური მისთვის, ერთად იყვნენ ესენი, ვიღაცისგან აცილებდა რაღაც ხიფათი თუ იყო მოსალოდნელი და როდესაც უკვე შემოვიდნენ მათ ქუჩაზე, შემოვიდნენ პირველი მოდის ყოველთვის მებრძოლთა ჯგუფი და შემოვიდნენ ნახეთ თენგო ქართველი, ვოვა გამოვიდა და უთა ჩემი ძმარიო იგო, მთელი ომის განმავლობაში ხარში მედგა და მიმწხილდებოდაო. იმათ უთხრე ჩვენ მებრძოლები ვარ და მიხედევ როგორც თუ რო შენი ძმა არის, მოვარე როგორც შენ ძმას, თორე მერე მოდის ვიღაცები სხვები მკვლელები, ხო და იმისგან უკვე ვერ იხსნი მაგასო და წავიდნენ ისინი. მართლაც მოხდა ისე რომ მოვიდნენ ვიღაცები, არ აქვს მნიშვნელობა ეროვნებას, იმიტომ რომ ეროვნება არა აქვს მკვლელს და თემო დააყენეს კედელთან, ვოვა გადაეფარა მას, ამას ხედავდნენ ქალები მეზობელი სახლის სარდაფიდან, ვერ აგლიჯეს რომ გადიო, ნუ დავფრიტოთ, ეს კარგი ქართველია, ისე უნება ეს დიალოგიც კიდე ქალებმა გადმოწეს, ეს კარგი ქართველია, ცუდი ქართველი თვითონ ქართველებსაც არ უნდათ, აი კარგი როა, იმიტომ უნდა მოკლათ. მაშინ ჯერ უნდა მე მესროლ და დაახლოებით 20 წუთი მიდიოდა ესეთი ომი და ბოლოს გაბრაზდნენ ისინი და ვოვას ესროლეს მოკლეს და შემდეგ ესროლეს თენგოს და თენგო მოკლეს, ეს ორი მეგობარი ცხედარი დატოვეს იქ და წავიდნენ ისინი. ამის შემდეგ ვიფიქრე ერთი რამ, რომ აი ეს მაწუხებდა ეს კითხვა, რომ აი ეს ვოვა
ეს რაინდი ბიჭი იყო რომ მოშორებოდა თენგოს და თენგო მოეკლათ ალბათ გაუჭირდებოდა ალბათ კი არა გაუჭირდებოდა ცხოვრება და თავი დადო და ამისთან ხალხზე არავინ არაფერს არ წერდა მაშინ ხო და მე აუცილებლად ესეც უნდა დამეწერა და მეც უნდა იმისთან ხალხზე აი როგორც ვოვა აფხაზებში და როგორც თენგო იყო ქართველებში აი ეს ხალხი წარმოmeçინა უფრო ეს ფიქრობ რომ ჩემ ფუნქციად და მისიად დავისახე. ბატონ გურამ, თქვენ ხართ არამხოლოდ ავტორი, მწერალი, არამედ ხართ ადამიანი, რომელსაც ენდობიან აფხაზეთში, რომელსაც ესაუბრებიან და რაღაცნაირად დამაკავშირებელის თუ ხიდის როლს ასრულებთ დღესაც. როგორ ფიქრობთ, აი ეს მისია, რაც დაგეკისრათ? ანუ შემრიგებლის მომლაპარაკებლის ეს ზეგავლენას ახდენს თქვენს ტექსტებზე, რომ იყოთ უფრო მოზომილი. თავისთავად მე მაქვს შიში იმისა, რომ კაც ისეთი რამე არ დავწერო, რომ კაცის ღირსებას შეურაცხყოფა მივაყენო. მაგრამ მე თუ გულწრფელი არა ვარ ჩემს ტექსტებში, ამას პირველ რიგში ყოველთვის გრძნობს მკითხველი, ქართველიც, აფხაზიც და ყველას. თავარია სიყალბე არ იყოს ნაწერში. ეგ არის მთავარი, იმიტომ რომ სამწუხაროდ და საუბედუროდ ეს სიყალბე მერე ბევრი ვნახე და დღესაც ვარ. ამის მოწმე რომ ბევრმა არ იცის ეგ სიტუაცია კარგად და წერს. ომის დროს ომს კონდა ერთადერთი ახალი წელი. ერთ-ერთი ახალი წელი, როდესაც გუმისთაზე დაპირისპირებული მხარეები ევრჯიან ერთმანეთს და გამოაცხადეს მაშინ რაღაცა სამშვიდობო ახალი წელი მოდის და ერთ ქართველი ბიჭი დათურა გადავიდა გუმისთა თავთხელი, უკვე თხელი არის ან სამთარში. წაიღო ღვინო, წაიღო ჩურჩხელები, კახეთიდან ჩამოტანილი ჩურჩხელები და ნახა აფხაზებს დაუძახა მოვდივარ არმესროლოდ, მივიდნენ, დალიეს იქ, იქე იფეს, იმანაც იმათაც ესე თავიანთი ღვინო გამოაყოლეს, კარდალით გამოაყოლეს ღომი, დაბრუნდა უკან და უთხრა ბიჭებს, რომ აი გამოგიგზავნეს მაგათო. ეს იცოდა როგორც ქართულმა მხარემ, ასევე აფხაზურმა მხარემ. ეს ამბავ მე გვიან გავიგე მე. და ამ დროს ერთი მწერალი, ნუ არ არის ცნობილი მწერალი, წერს ესეთ რამეს, რომ ქართველმა ბიჭმა ახალი წლის ღამეს აიღო ბოცა, დაიღო ჩურჩხელები, გადავიდა მეორე მხარეს, იქეიფეს იქ და უკან რომ მოდიოდა გაისმა გასროლის ხმა, ზურგში ესროლეს ამას და დინარემ წაიღო მისი ცხედარი. რა ხდება მეორე მხარეს არის ესე იგი აფხაზი მწერალი. ქართველატორს გულისხმობთ? აი ქართველატორს გულისხმობთ. ეხლა აფხაზი ავტორი რა წერს ამ მოვლენაზე? აფხაზი ავტორი წერს, რომ აფხაზი ბიჭი გადავიდა ქართველებთან, იქეიფეს და უკან რომ ბრუნდებოდა გაისმა გასროლის ხმა და მოკლეს ქართველებმა აფხაზი. ნუ აფხაზთან მე არ მქონდა საშუალება, ჩემი მეგობარი ელაპარაკა მას და დაახლოებით ისეთივე რამ უთხრა, რაც მე მითხრა ქართველმა ავტორმა. მე ვთხარი კი, მაგრამ ვთხარი რატო აკეთებ ამას? შეხო იცი რომ ეს ასე არისო. პირველი რიგის მებრძოლები ყველანი ერთმანეთს ძალიან პატივს ცემენ. უხეშად რო თქვათ, მათ ერთი სამუშაო აქვს. ომი მათ არ დაუწყიათ. ომს იწყებს სხვა და მერე ჯარისკაც ახალგაზრდას უწევს ბრძოლა. ნებისმიერ ომში ჩვენ ხოცავთ ჩვენს შვილებს. ჩვენ ხოცავთ ახალგაზრდა თაობას. გიხარ რომ გურამო მითხრათ? ეგ რომ მე გამეკეთებინა რომ აი გადავიდა აფხაზებთან და იქაც ღვინო გამოაყოლეს და ესე ჩამოვიდნენ და რაღაცა, ამას არ დამიჯერებდნენ. რატო არ დაგიჯერებდნენ? ხო ასე მოხდა. არაო, მე არ შეიძლებოდაო. მაშინ პოლიტიკას ასე ჭირდებოდაო. აი როდესაც ასეთი რაღაც პოლიტიკა თუ პოლიტიკის მაგვარი უკვე აი ესე მწერალს ჯაბნის, მის სინდის, მის ნიჭს, მის ადამიანობას, აი მაშინ არის რუსეთის უბედური სტერეოტიპები იბადება. რაღაც პერიოდი რო გავიდა, შემდეგ რაღაცნაირ მოდათ იქცა, ჩვენს ლიტერატურაში ხედავთ, რომ მშვიდობის მყოფელი რაღაც მოთხრობების წერა. მახსენდება ეს რაღაც მასიური იდეოლოგია რო იყო კომკავშირში რო ღებულობდნენ და უნდა შენ ანდა თქვა და ავტობუსებს ეწერა მშვიდობა, მერე ჩვენთან იყოს ხოლმე მირუ მირ და ასე შემდეგ. და ყალბეში გადასული, უკვე მას არავით არის ზეგავლენა არავიზე არ აქვს და პირიქით ის აფუჭებს კიდევ იმ დინებას, რომელსაც აი ნუ იმ ადამიანებს დაწყობა ხო ასე თქვა.
ჩაშაკრება ლიტერატურის რო არის ხა არაფერი არ მომختارა და რა თქმა უნდა ეგ ასე ჩვენც მე ვივარ და განსაკუთრებით მეც მაგიზიანებს და ყველას აღიზიანებს რომ აი სუფრაზე ნათქვამი რო აუ ჩვენ დაფხაზობით მე ვივარ და აი რამდენი ისეთი სიტყვებია ესე და ლიტონი რაღაც გამოცარიელებული აქეთ ამ ხარეს რაც იწერება ვიცი ვკითხულობ ხოლმე საინტერესოა რა იწერება დღეს იქთან მხრიდან როგორი სახის ლიტერატურა იქმნება ომის შემდეგ განსაკუთრებით აგრესიული სიძულვილით სავსე იყო მაგრამ არის კიდევ ლიტერატურა რომელიც ურებს უფრო სხვა თვალით ამ ხარეს კი მე ვარ დაჭრილი ვიყავი მე მტკიოდა მაგრამ აი იქით რა ხდება ის როგორ არის ხომ არ დაუძახო ხო არ კითხო როგორ არის აი დაურ ნაჭებია არის ასე შესანიშნავი სახელი დაურივით არის კიდე სხვებიც მაგრამ მაგალითად მოვიყვან მისი რომანი ღამის ნაპირი ჩვენ ვეხარშებით ჩვენს წვენში აფხაზები თავიან წვენში და როდესაც ამას პირადად ნახავდა პირდად შეხვდები ადამიანებს აი მე რო ჩავედი ხო აი ნახე ეს ქალაქი რომელიც ნუ კიდეც ვიცანი და კიდეც ვერ ვიცანი მაგრამ მე მაინტერესებდა რას მეტყვიან ისინი და რას მეტყვი მე ხო არა და დავსვით ვისაუბრე და ერთი მეუბნება ესეთ რამეს რო ე თემური ხო გახსოვს რომ ბაჯას რო უძახდი თუ და კი მე ვთქარი თემური როგორ არა კარგი ბიჭი ყავდა ძმაკაცი ჯუმა ერთად იყვნენ ესენი სულ ჯუმა როთურებაო ღამის 2 საათზე მიდისო საათს ხორობდაო ესო თემურიო და უძახისო ბაჯა ბაჯა აღვიძეს გონია რომ ეს იქ არის აი მისი შეძახილი მისი ძახილი ჩემთვის ყველა პოლიტიკოსის სიტყვაზე ფასეულია როცა ადამიანი მეგობარი მეგობარს აკლია ჩვენსა და აფხაზებს ჩვენსა და ოსებს შორის საუბედუროთ არის დანაღმული ველი და ამ ველზე უნდა იაროს იმ ადამიანმა იმ ხალხმა ერთმანეთო რომაც იციან ჯერ დანაღმულ ველზე სიარული და იციან საუბარი ერთმანეთს ბატონგურა მათ შორის ერთ-ერთი ხართ თქვენ შეხვედრები რომელიც იმართება ხოლმე ბოლო დროს არ ვიცი რა სიხშირით ყოველ შემთხვევაში ადრე ხშირად იმართებოდა წერილების წერილებთან თქვენ ყოველთვის ხართ იმ დელეგაციაში და სხვაგვარად წარმოუდგენელიცა. შეგიძლიათ გითხრათ რა ხდება ამ შეხვედრებზე? როცა იქიდან გამოდიხართ ხოლმე, გამოდიხართ იმედიანად თუ იმედებისგან დაცლილი. ერთად პირველი შეხვედრის დროს, სადაც დენუნტა უღალტეხილი უკვე წაიკითხა აფხაზურმა მხარემ, დაიკითხეს, მაშინ ერთი ქალბატონი ადგა და მითხრა რომ გურამ გახსოვდეს გურამ ტიპომნი შენ ტინი ტოლკა გრუზინსკი писатель ты ещё и сухумски писатель შენ сухумელი წერალის ხარ და შენ წიგნებ ჩვენ მკითხულობთ ისე როგორც сухумელ წერალს და ეს სიტყვები სულ ისე დავიმახსოვრე ისე რომ სულ მახსოვს ეხლაც მახსოვს ხოლმე და ამ შეხვედრების შედეგად რა იყო ჩვენ დავთქვით რომ მოდი ვილაპარაკოთ მოდი შეხვდეთ ერთმანეთს არა ეხა პოლიტიკაზე და ომი ვინ დაიწყო და რა ფესვები ქონდა ამ ომს იმიტომ რომ ამას ფაქტობრივად აზრი არა იმიტომ ჩემთვის აბსოლუტურად ამ მომენტისთვის შეგზნების დონეზეც არ მაქვს საუბრის ტონი როგორია რაზეა კომუნიკაცია ძალიან საინტერესო ამას ჩადოს ნული ძალა ამას. აი პირად შეხვედრეს, აი ადამიანი ადამიანს რო შეხვდება. პლანეტაზე გვაქვს პლანეტის ბაბილონი. ბაბილონი, რასაც აღრეულია ერები და ვერ ვლაპარაკობთ, ვერ ვაგებიებთ ერთმანეთს. ისე რომ ქართულათაც ვერ ვაგებიებთ ერთმანეთს. მშობლიურ ენაზეც ვერ ვაგებიებთ ერთმანეთს. შეხვდი ჩვენ ადამიანებს და რომ ესე იგი ვესაუბრეთ სულ სხვა რამე გაგვეხსნა, სულ სხვა რაღაც ვნახეთ და მე უთხარი აფხაზ მეგობრებს რომ მოდი ვთარგმნოთ აი ჩემი არც უკითხავთ ისე ჩემი წიგნიდან აი ბღაშბაზე პატარა ნოველა დაიბეჭდა აფხაზურ პრესაში. მეც კიდევ ერთ-ერთი მათგანი დაუბეჭდე და მოდი ის გავაკეთოთ რომ ომის შემდეგ რა დაიბეჭდა ვთარგმნოთ ერთმანეთი. და ერთ-ერთი პროექტი აი რაზე ვლაპარაკობდა საქმიანად აი ერთ-ერთ მათგანზე გეტყვით. იდეა იყო ჩემი და ბათალკო ბახიასი და ურნაჭებიასი ჩემი მეგობრებიც რომ მოდი ასე გავაკეთოთ. ჩვენ ასე გვეძახდნენ ყოველთვის სამხრეთ კავკასია.
O Yuzne Kavkaz. Tam Sokrat Kavkaz'a hesabıda kavşırız. Grevi şemdek ki var talı badi halkı vertmatkva, petke badi halkı magram, kuaks huti literatura. Zogi akhalgazda, zogi zölgazda. No, kartuli, somhuri, azerbaycanuli, osuri, abkhazuri. Tam huti literaturis halks, kuaks samis saşineli konflikt. Romelis dğemde dauregulerbdı, konflikte bat itholeba. Da modi nahot kavigot ra daitsera omis shemdek ayam am literature marashekunes 2 tsilis ganmalobashi moglet evri rom arvi laparako me da chemi abkhazi megobrebi khan bataltan ertat khan daudtan ertat davdiodit am regionebshi da vetsnobodi da khtebodit mtserleps tavidanve rodesats abkhazi da kartveli modis vtkva da azerbaijanel da somekh ukvis ესენი ხომ ტრები არიან და თუ და რა ასეთებენ რომ ვეუბნებოდეთ ესე ვეძრეთ ესეთ მოთხრობებს რომ რა დაიწერა გვაინტერესებს და გვინდა გამოგცეთ ეს არის ხო რომ ინტერნეტიდან გადმოიწერ რომელიღაც მოთხრობას კიდე მიუმატებ რაღაცა სახში რო ზიხარ აქ თქვა ხო ჩემ სახელოსნოში და რომ შეგიძლია იაპონური პოეზიის კრებულიც შეედა შექმნა და რა ვიცი ათასი რა ეს როგორც ადამიანს ხდებოდა ხო ჩემთვის ძალიან საოცარი რამე აღმოჩინე ძალიან ბევრი რამ რაზეც კიდე მუშაობ ახლა და მინდა ძალიან რომ აი ეს ყველაფერი აღიწეროს და მე გვეუბნებოდნენ ისინი საინტერესო ისტორიებს საოცარ რასაც არამობდნენ არავისთან თუ როგორ გადაარჩინა თქვა და აზერბაიჯანმა სომეხი თუ როგორ იწერდა პირჯვარ სომეხი ერთი მებრძოლი სომხები მეუბნებოდნენ ოღონ ჩემმა ტყვია მარმოკლას იქალი ბავშვი მოხუცი ისეთივე მეომარი აღმოაჩინეთ იმ ხარეს რომ ესე იგი თავის ღმერთ ალახს ევედრებოდა რომ ჩემო ტყვია მარმოკლას იქ ვინმე აი ბავშვი იქნება თუ ხალი იქნება და აი ამ ადამიანებს და მე მივხვდი რომ ჩვენ საზოგადოებებს ძალიან აკლიათ ზნეობრივი ადამიანები ზნეობრივი ადამიანები გვყავს მაგრამ ისინი რაღაც უჩინრათა გვყავს არ არის მათზე საუბარი პოლიტიკამ უნდა შეისვენოს ცოტა უნდა დაისვენოს ცოტა და უფრო სხვა რაღაცებს მიცეს გზა უფრო იმ ადამიანურ ურთიერთობებს აი მე სულ მოცნებობ იმ დროზე როდესაც ეს კანონები წესები კონსტიტუციები უფრო გაადამიანურდებიან უფრო გახდებიან აი ადამიანებისთვის კონსტიტუციაში ვერ ნახავთ ამ კანონებში სიტყვა სიყვარული არ ფიგურირებს არ არის ეგ იურიდიული ტერმინი ვის რაში ჭირდება სიყვარული სინდისი მე დავწმუნდი მაშინ აი ამ ჩვენ კავკასიაში ხეტიალისა რომ ეს რაღაც ფორმულა არის მისაგნები არსებობს დროსა და სივრცეში რაღაც წერტილი რომელიც აწყობს ნუ ამ შემთხვევაში აფხაზურ ქართულ ურთიერთობებს ლაპარაკობთ აფხაზკაც და ქართველ ადამიანს სანამ არსებობს რუსეთი ინფორმით როგორიც ფორმითაც არსებობს თავისი რაღაც იმპერიალისტური ზრახვებით შესაძლებელია ეგ მშვიდობა რო დადგეს სახალხო დიპლომატია მაგას უშველის სახალხო დიპლომატია რა თქმა უნდა ვერ უშველის იმიტომ რომ ჩვენი კონფლიქტი უკვე გასული აი ამ ჩვენი არედან უკვე ის გახდა მსოფლიო ყურადღების ქვეშ ევროპის თან რუსული პოლიტიკა მოგეხსენებათ მისი აი ესეთი დამოკიდებულება ეს დღეს უფრო კიდე უფრო გამოჩნდა მისი სახე მაგრამ ეს გვიშველის თქოშო ჩვენ და აფხაზებს ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ და აფხაზებს ზია ლაპარაკი რატომ იმიტომ რომ ჩვენ ამ დროსაც როდესაც ვერ გვარდება ეს როდესაც აი ესეთი გარე პოლიტიკა ესეთი აგრესიული გაუგებარი ქაოსური ხანდახან და ესეთი სასტიკია როდესაც ის ახალი ტიპის იარაღი უკვე ამუშავდა ეს არ არის კალაშნიკოვი და ეს არ არის მაკაროვი ამუშავდა თენი თავის სიძლიერე და ტრისას კიდე რაღაც უზარმაზარი საშინელი ძალის იარაღი რომ არის მანამდე იმედი მაქვს რომ არ მივა საქმე თორე თუ ისიც ამუშავდა რა ფაქტობრივად კაცობრიობა წერტილს დაუსვამს თავის არსებობას და კაცობრიობას აქვს აქ ორი გზა ერთი რომ ის ამთავრებს ძალიან ცუდად მეორე გზა ეს არის რომ მან ისაუბროს ადამიანებმა ვილაპარაკოთ ნებისმიერ დროს როგორც მოულოდნელად წარიმართა ეს კონფლიქტი აფხაზეთში ჩვენ დაგვჭირდება რომ რაღაც მოულოდნელად დადგება სულ სხვა პოლიტიკური ვითარება როგორც მოულოდნელი იყო თქვა და იგივე ფაშისტული გერმანია შეიძლება დადგეს ახლა თუ კი რუსეთი
და ჩემი აზრით ჩიხში მოექცევა და დაძაბუნდება და დამარცხდება საბოლოო ჯამში. ხო, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. აი, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. იმიტომ როგორც უბედურება ხდება მოულოდნელად, აი ის რაღაც ბედნიერება სიხარულიც ადამიანებს მოულოდნელად მოდის. აი მოულოდნელი ყო თქვა იგივე რომ იგივე ხა რუსეთი უკრაინას რომ ებრძვის და ამ დროს ფაშისტური გერმანია და საბჭოთა კავშირი ებრძოდა მთელი სამყარო იყო ჩართული მეორე მსოფლიო ომში. მოულოდნელი იყო ბერლინის კედელი დანგრეულიყო და დამტრეულიყო, მაგრამ მოხდა ეს. მოულოდნელი იყო ასევე კიდევ ავღანეთში, როცა საბჭოთა კავშირი იბრძოდა და ამერიკა ეხმარებოდა რა ავღანეთს, ეხმარებოდა სტინგერებით და მერე მოხდა ის, რომ თვითონ ამერიკა და ავღანეთი, ამერიკა იბრძოდა უკვე იქ, ასე ვთქვათ, ძალისმიერი მეთოდით ამყარებდა მშვიდობას, ხო და ყველაფერი ეს გადატრელა. ჩვენ თვალწინ ბევრი რამ ხდება ისეთ. იმედია, ნამდვილად მეც მაქ ამის იმედი. უბრალოდ ერთი კითხვა მაწვალებს. რაც დრო გადის, ის მეხსიერება, რომელიც არსებობს თქვენს თაობაში, რომელიც არსებობდა უფროს თაობაში, ეს მეხსიერება ფერმკრთალდება რაღაცნაირად და უფრო ნაკლებად და ნაკლებად გადადის მომდევნო თაობებში. მათ შორის მე არაზოს არ ყოფილვარ აფხაზეთის ტერიტორიაზე, არ ყოფილვარ სოხუმში და სხვა ადგილებში და მე მაქ ძალიან ზედაპირული ცოდნა როგორი არის აფხაზეთი. თუმცა მე გრძნობ და განვიცდი იმას, რომ არ არის ამ მომენტისთვის საქართველოს ნაწილი. მე მგონი, რომ მომდევნო თაობებში უფრო და უფრო ზედაპირული იქნება ცოდნა აფხაზეთის შესახებ და პირადი განცდებიც მათ შორის. მე ხანდახან ვფიქრობ, რომ წეგან თქვენ ჩემი აზრით ძალიან სწორად ახსენეთ ის, რომ ტექსტებიც კი, ლიტერატურული ტექსტებიც რაღაცნაირი ყალბი გახდა. შეიძლება ესე ვთქვათ, გამიზნულად ყალბი არ არის, მაგრამ არ იცი რა იყო, მაგრამ ცდილობ რომ გამოიცნო, აღიქვა. რაც დრო გადის, რა შანსი გრჩება იმისა, რომ ეს მეხსიერება სადღაც იჩენს თავს და თქვენ მიერ ნახსენებ სისხლით მორწყულ ადგილებზე გავივლით და შევხვდებით ერთმანეთს. დიახ, მადლობა. შეგოდოთ, ძალიან კაი კითხვა არის. მე როდესაც ვიყავი, ესე იგი ინსტიტუტში რო სწავლობდი და ახალგაზრდა ვიყავი, სოხუმიცით, ზღვისპირა ქალაქია და პირველი ჯინსები ჩამოქონდათ მეზღვაურებს და უკვე სკოლაში ჰქონდა ეგ ჯინსები და ინსტიტუტში არ მიშვებდნენ ჩვენ ამერიკული სუპერ რაიფლებით და რაღაცებით, მაგრამ ძალიან საბჭოთა ლიდერები აკრიტიკებდნენ და ლანძავდნენ ამერიკას როგორც დამპალი სისტემის ქვეყანას, როგორც აღარ საზიზღარ ქვეყანას და ამ შემდეგ რაც უფრო მეც აკრიტიკებდნენ და აუგათ იხსენებდნენ, ჩვენთვის ამერიკა მეტ ინტერესს იწვევდა. ჩვენ ამ მეზღვაურებიდან ჯინსების გარდა ვყიდულობდით იმ აგრძალულ მუსიკას, ფირფიტები ჩამოგონდა, თქვათ, როკენროლი იყო, თქვათ, ელვის პრესლიც, აი ჩიკაგო ანსამბლი ახლაც მახსოვს, ხო, საღეჭ რეზინას, თქვათ, და აი ფილიპ მორისი და რაღაცა, რომ აი რაღაც ვყიდულობდით, ხანხან კოკა-კოლა მოგონდათ მათ. Ну, ეს რაღაცნაირად ისე ხდებოდა, რომ ახერხებდნენ ეს მეზღვაურები და კიდე ვიღაცები თვალს ხუჭავდნენ და რაღაც ჰქონდა საშუალება ეგ ვეყიდა და იმ კოკა-კოლასაც რო სასვამდით, რაღაც ავი ამერიკის გემო ჰქონდა, თავისუფლების გემო ჰქონდა და დიდი იყო ინტერესი. და ეს ამბავი გამახსენდა მაშინ, როცა ჩავედი პირველად აფხაზეთში და ეს უფრა გაშალეს მერჩემა, ბერეგის მეგობრებმა ბიჭებმა და რო დავსხედით, აქა პატარა ბავშვები იყვნენ, ბიჭები იყვნენ პატარები და თუ გავხედავდი და რაღაც კითხვას და დაუსვამდი, აბა თქვენ რა შვებით, რა სწავლობთ, კომპიუტერს სწავლობთ რო, ესე იგი აფხაზური წესი წამოხდებოდნენ ფეხზე და ფეხზე დამდგარი პასუხობს რომ ესე ესე ეს. Ну, მე როგორც ჩემი ჯერი დადგა რომ მე მეპასუხა მათთვის და ნახე რომ ამ ბავშვებს ძალიან აინტერესებდათ თავიანთი თანატოლები როგორ ცხოვრობენ საქართველოში, რას შვებიან, რას აკეთებენ, აი ინგლისური კი კარგად სწავლობენ, კიდე გარდა ამისა კიდე ბევრი რამ აინტერესებდა და მე პასუხობდი მათზე და გამახსენდა ჩემი თავი მაშინ, რომ მე აგზალული უფრო მაინტერესებდა და ახალგაზრდებიც ასეა. მე მაგ ძალიან დიდი იმედი იმისა, რომ ეს გენეტიკური მახსოვრება არსებობს ჩვენ ხალხებს შორის, ჩვენ საუკუნეები ერთად გვიცხოვრია და ერთი სახელმწიფოს გარდა ერთი ეკლესია, მონასტერი აგვიგია და გვილოცია და ეს არის იმ შერეული ოჯახებიდან გამომდინარე ყველაფერი, რომ აუცილებლად მომავალი თაობა
იპოვის და შეიძლება კარგიც არის რომ აი შეიძლება ძველმა თაობამ ვერ მოძებნოს და ესეთი დიალოგი ვერ დააგაცვის როგორც ახალგაზრდა თაობა გააკეთებს იმიტომ რომ იმ თაობას ხელში იარაღი ეჭირა ამას გულის იმ თაობას იარაღი ეჭირა ეხა სხვა დროა დედამიწა დააპატარავა ტექნიკურმა საშუალებებმა ვთქვათ მე როდესაც უღელტეხილზე გამოვდიოდი თუ ვინმე რაღაც ფოტოაპარატი ქონდა რაღაც იმდროინდელი ვიდეო თუ რაღაც გადავიღეთ ესეთი ნელი კადრები რაღაცა ან კიდე გარეთ უინმე მარცაგვართვა ეს ფოტოაპარატი და შეგრჩა და რაღაც თორე ეხლა დღევანდელ სიტუაციას რო უყურებთ აი ეს თქვა და უკრაინაშიც რა ხდება ხო უკვე ინტერნეტია უკვე სხვა კავშირებია და იმ ადამიანს პირდაპირ რეპორტაჟი მიყავს იქიდან მთელი მსოფლიო უყურებს ამას ყველა უყურებს ამას ანუ უცებ გაიგებ რა ხდება მექსიკაში ო მეგობარო თქვა დაურეკავს გაჩვენებს სოხუმელ ბიჭები ხან ახლა ბრეხალოგაში როარ ბრეხალოგა ეს არის სალაღბო და შედანი იქნება ამერიკამ და აი ნახე გურამ როგორი ზღვა არის დღეს და აი ჩვენ ქვიშაზე მოდუღებულ ყავას ვსვამთ და რაღაცები რა შვება ის როგორ არის ოთარი როგორ არის აბა ხო არის კარგად რას მეუნებით ამას გარდაიცვალა როგორ ეს რანაირად უთხარი რა მოჯახს პერიოდი დამრეკვები რო აღარ იქნებიან ვინ ვის დაურეკავს ახალგაზრდების შეხვედრები იყო რამდენები და რამდენიმე ახალგაზრდაც ჩამოვიყვანეთ აქ ერთ პერიოდი იყო ერთი პროექტი ჩვენ თბილისის მაშინის პერიოდია პატრული უკვე აი გაიშნიგები არ დანან ქუჩაში პატრულია ჩვენ ბატონო იხვეწებოდა ამბობდნენო კიდე ცოლახანი დავრჩეთ რა ცოლახანი დავრჩეთ იგი მოვიდა იმ ახალგაზრდებს რომლებიც აფხაზეთში ჩავიდნენ და მოდი რა ცოლახანი კიდევ დავკტოვეთ აქ აი ეს მომენტები გადადის მე იმ ახალგაზრდობაში და გენეტიკური მახსოვრება ესეთი რომ აუცილებლად ეს თავისას იზონ მით უმეტეს სამყარო ამ დროისთვის სხვანაირი უნდა გახდეს და ლიტერატურა შეინახავს იმედია ამ ყველაფერს რა თქმა უნდა აი ლიტერატურა როგორც აი მაგალითად არის იქ ისეთ ნაწარმოებები რომ შემდეგ დაწერილი რომ იქაც რო კითხულობენ ახაც კითხულობენ ოღონდ ეს უნდა იყოს ესეთი რომ მართლა გულთან მივიდეს და არ უნდა იყოს რაღაც რაღაცის გამო ეხლა აფხაზისთვის და ქართველისთვისაც ყველაზე დიდი შეურაცხყოფა არის როცა ღირსებას ეხები არა აფხაზებს აქ დაფსუარა ეს არის ნეობრივი დაუწერელი კანონი კოდექსი ქართველები ვამბობთ არეგების როცა ვიტყვით არეგების ეს ნეობასთანა და ამიტომ იმ ორი გზინა რაც აქვს მთლიანად ჩვენ პლანეტას ჩვენი წილი პლანეტა მოგვეცა თუ თქვა დღეს რომ მიხდება თუ არ უფრთხილდები შენ სხვის ესე იგი ქვეყანას და სხვის თავისუფლებას დაკარგავ ხვალ თავისუფლებას ხომ აი ეს როდესაც კაცობრიობა გაისიგზე განებს ყოველივე ამას როდესაც სხვების დამცველი გახდებიან არა მარტო რომ ეს ჩემია და ჩემი საზღვარია და ეს მე მეკუთვნის და შენ ისერა შენიც მე მეკუთვნის და ასე შემდეგ აი მაშინ უკვე ადამიანის სხვანაირი გახდება კაცობრიობის სხვანაირი გახდება და აი ეს ჭეშმარიტ და თავისუფლების მაღიარებლები აი ესენი უკვე დაიცავენ პლანეტას და შეძლებენ მშვიდობიანად გადაწყვიტონ ეს საქმე მაგრამ ამდენი საუკუნე რო ვერ მოახერხა კაცობრიობამ ეგ ვერ მოახერხა იმიტომ რომ აგრესიულ პერიოდში გავდივართ ახლა მაგრამ გადასარჩენად ეგ ვინდა იმიტომ რომ ხვალზე უკვე შეიძლება ისეთი პრობლემები წამეწიოს კაცობრიობას რომ ომები იქნება უბრალოდ წყლის გამო მას მართლა არ ექნება ლირიკისთვის დრო ბატონო გურამ იცით ახლა რა ხდება თქვენ სახლში სოხუმში ჩემ სახში კი ნუ იქ ცხოვრობს აფხაზი კაცი არის სოხუმში ქლუხორის ქუჩაზე მე რო ჩავედი მითხრეს რომ აი მოდი რა სახლს დაჩვენებთ და მე ვიცი სახლი რა არის პირველი იწყებს ბავში სახლის ხატვას მე როდესაც უკვე ომის შემდეგ რო უკვე ხარ ეს უსახკარო ხო ვინ არის ეს უსახკარო რაღაც რო იტყვის ვიღაც ირონიითაც ხო ეს რო არ არის სახლი გამოჩნდება აი ხო მაგ ჩემი ლიტერატურული სახელოს რომ მაგ თბილისიც მაგ სახლს ეშველება თავარია ჩვენ როგორ შევძლებთ მოვილაპარაკოთ რომ შემდეგ ვიცხოვროთ ერთად ვითანაარსებოთ აი ეგ არის მთავარი მე აქ ჩამოვედი იმისთვის რომ აი რაღაცნაირად დავიწყოთ ამის ამოხსნა და რაღაც ამ ფორმულის სკენ ვიაროთ დღეს ვერ გავაკეთებთ ამას მაგრამ ჩვენ ვიაროთ ამ ფორმულისკენ რომ სადღაც ფორმულა არსებობს რომ დროსა და სივრცეში არის წერტილი რომელიც აფხაზსაც აწყობს და ქართველსაც აწყობს და იმედი მაქვს რომ დაალაგდება სამყარო ისე რომ ამაში ხელს არავინ არ შეგვიშლის მიხედით მაშინ სახლთან
Ახლა მივედით, მაგრამ თუ გინდა შეგიყვანთო ჩვენ ვიცნობთ არგინდა მეოთხარი ახლა ათასნაირად აწრიალდება სახლის პატრონი მოვიდა მე რა სიტყვის რა გარდა არ მინდა მეოთხარი მიზეზი ეგ იყო თუ უბრალოდ არ შეგეძლო არა არ მინდოდა ხო იმიტომ რომ ვიცოდი რომ ჩემი სახლის ოჯახის წევრები არ დამხვდებოდნენ იქ და ბატონ გურამ აი ახ მაგალითად გამოჩნდა დაუშვათ ეგ ფორმულა გადაკვეთის წერტილი და მოგვარდა ამბავი დაბრუნდებით უკან. Რა თქმა უნდა, მე მაგერე დაბრუნდები ხო. ერ ორა რა დაბრუნება ისეთ რამე შეიძლება ხა ბევრი ადამიანი იქ როდ შეუძლია დღესაც ესე იგი 400 მათ ნაცაები ყავს, ბევრია ნაცაური კავშირი მეორე და იცხოვროს, მაგრამ ნუ ვერ იცხოვრეს, იმიტომ რომ სხვა ქალაქშია მიჩვეული რომ იქ ქართველიც არის, აფხაზიც არის. როდესაც სპექტაკლი ნახეს, სხვა რომელიც შეურია, მაგაც მათაც თქვეს რომ გურამ ჩვენც დაგვეკარგა. უკვე ეს სოხუმი არ არის რაც იყო. უკვე სხვა ქალაქია. Სხვა რეალობა და რადგან სხვა რეალობა ამას უნდა გაუსწოროთ თვალიდან რეალობიდან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიცხოვროთ უფრო ჩემ ასახში უფრო იმ ახალი თაობისთვის რომ მათ დავეხმაროთ რომ ამ სამყაროში აი ბედნიერების რაღაცა იპოვონ მინდა რომ უფრო გულის კარნახით უფრო აი სინდისის კარნახით და ესე გამოვიდნენ და ნუ ჩემი ქალა ყოველთვის მეძახის და ყოველთვის მაქო მასთან კავშირი და მეხმარება ყველგან ბატონ გურამ, რა არის თქვენი როგორც წერილის მთავარი მისია? იმიშნა რომ აი ეს პოეზიით რაღაც სხვა ფუნქცია მქონდა. ეხლა რაღაც ის კი არა რომ მიზანს სტრაფულად მე წერ მაინც და მაინც აი რომ გიყვარდეს ერთმანეთი გაუგოთ ერთმანეთს რაღაც მშვიდობა ჯობია ომს და რაღაც ასე არა მაგრამ ნუ ნაწარმოები უნდა იყოს მთლიანად მაგრამ ეხლა რაღაცნაირად ახალციგნზე რომ მუშაობ ეს არის ჩემი ლიტერატურა რაღაც სინთეზურია მარტო ლიტერატურა არ არის. აი რაღაც მეცნიერებას არის კვლევაც არის ყველაფერი ერთად არის ეს ბიძაჩემმა რომ აღმოჩნდა მისი ფოტოსურათი ამდენი წლის შემდეგ ხო აი მან მიკარნახა რომ რა არის ომი და ამ ომში ვინ არის ადამიანი ის ერთი ადამიანი მეორე მსოფლიო ომის დროს ყველაზე სისხლიანი ომის რაც კაცობრიობას დაატყდა თავს სოფლი ჩამოვარდა ერთი ბომბი აი ის მაწუხებს რომ ის ბომბი არაფეთქებულა ქალაქს გაუმართლა მაგრამ თვითონმა ჩამოვალდო გერმანულმა მაგრამ მოხდა ერთ კაც თავში და ის კაცი მოკლა და იმ კაცის ხოსულეთი იყო მე ახლა აფეთქდებოდა ის ბომბი თუ არაფეთქდებოდა ის დაიღუპა ხო ვის არ ვეკითხები ყველამ ბევრი მეუბნება რომ კი მართლა ეს ამადამ ქუჩაზე მოხდა სხვის პირას მოხდა იქ ბომბი დაეცა კაცი მოკლა რატომ მოკლა იმ თვითმფრინავმა? რატომ იმუშავა იმ ქარხანამ რომ ეს თვითმფრინავი გაეკეთებინა? მეორე ქარხანამ რომ აი ეს ბომბი ანახვარტონიანი იყო თუ 300 კილოიანი თუ 100 კილოიანი ეს ჩამოესხა. აი რატო გაისარჯა ეს ხალხი რომ სანკისებთან გაფრენდა ხო და რა იყო და რატო გამოფრინდა და რატო ჩამოაგდო? მის ბედის წინში რატო ეწერა რომ დაიბადება აქ, მაგრამ ამდენ წელს რო გახდება თვითმფრინავი ჩამოაგდეს ბომბს? ქალაქში და მოკლავს ეს ბომბი მას. და ეს მაინტერესებს ეს კაცი. ძალიან საინტერესო იყო. უღურმესი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის. დიდი მადლობა ჩემო დათო. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებთ, იმიტომ რომ დაგღალეთ. პირიქით, მე ძალიან საინტერესო იყო, ამას არ ვამბობ ისე, რომ რიტუალურად ასე ვთქვათ. კიდევ ერთხელ დავწუნდი თქვენს ასე ვთქვათ კეთილშობილურ ხასიათში. დიდი მადლობა. მინისტრობის პერიოდზეც მინდოდა ვაპარაკი, მაგრამ მე ვიფიქრე რომ ვიზე? მინისტრობის პერიოდზე. აჰა, ხო. მო მინისტრობიზე მე ვისაუბრებ. როგორ სათქვენო არისო, ხო, ეგრე ფიქრობთ? ნუ პოლიტიკა საინტერესებდა ყოველთვის. არა, არა, მაინტერესებდა და ყოველთვის ხდებოდა ის რომ მიძახდნენ რომ სოხუმში ასე იყო. ხო, ერთმა კაცმა მითხრა რომ მე ვიცოდიო რომ გურამოდი შეიძლება დიდხანს არ გაჩერდებოდა მან დემიტრო რომ ზაგაი კაცია სამაგიზოთო. ბევრი ვილაპარაკე მე მგონი. არა, არა, ბევრი ვილაპარაკე. სამაგიეროდ საინტერესო. ჯეზიც ბევრიც არ იყო. დაგვა და არ იყო. ხო, მეგობრები, უნდა დავაბრუნოთ ყველაფერი. ლიცი დღეს არ იქნება. ლევრად უფრო საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ.